ქალბატონო ენძელა, მომიხევით თქვენი ახალი წელი როგორი იყო? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მადლობა მინდა უთხრა ყველას, ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს და რაღაცნაირად მინდა, რომ ჩვენი ფეხი მათ ოჯახებში იყოს ფეხბედნიერი, საზეიმო და ყოველთვის ქონდეთ კარგი განწყობა და ყოველთვის უყურონ სხვარა კურსი და თავის ცხოვრებაშიც მოძებნონ სხვარა კურსი. ჩვენ გვაქვს ასეთი ტრადიცია, რომ ოჯახში ხვდებით ახალ წელს, აი ჩემი კოსმოსი, ჩემი ვარსკვლავები, ჩემი მზემს თვარე და ასე შემდეგ, არის ჩემი ოჯახის წევრები, მაქვს ჩემი ბედნიერი სამყარო და მინდა, რომ ეს ყველას გაუზიარო და ეს სითბო და სიყვარული, რაც ერთმანეთის მიმართ გვაქვს, მთელ ქვეყანაზე მოიფინოს და ყველას კარგი განწყობა ქონდეს. ახალი წელი მართლაც მაგიური დღესასწაულია. ხომ გული გწყდება, რომ ერთი წელი ვიზრდებით, ერთი წელი მიდის ისტორიაში და მაინც როგორი ზეიმით ხვდებით ახალი წლის შემობრძანებას. ახლა მოყევით თქვენი კულინარიული ნიჭის შესახებ. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ვარ კარგი დიასახლისი. ბევრი რამის გაკეთება შემიძლია, მაგრამ ძალიან იშვიათად მეძლევა ამის გაკეთების შესაძლებლობა. უფრო ძირითადად ზრუნავ დაგემოვნებაზე, დეგუსტაციაზე. მაგრამ იყო, არის ხოლმე შემთხვევა, რომ ჩვენ სამი დავართ ოჯახში და აი ყველა სხვადასხვანაირად ვაკეთებთ გოზინახს და უშვათ. და რაღაც ჩვენს მომზადებულ ტკბილებს ძირითადად ჩემი უმცროსი და დიასახლისი სახლისობს და რაღაც პატარ-პატარა სამკაულები კულინარიული მე და ჩემი მეორე და ისი ჟურნალისტია და ასე ვთქვათ ენძელა და ია ვართ ჩვენ და ასე ვამშვენებთ ჩემი დის ნაშრომს და ძირითადად ამით ვტკბებით.